DC-ის კომიქსების მიხედვით ერთ-ერთი ყველაზე მოსალოდნელი პროექტი, როგორც იქნა, მკვდარი წერტილიდან დაიძრა. მეტრიუსმა სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა პოსტი იმის შესახებ, რომ შეხვდა ძველ მეგობარს, რასაც თან დაურთო ბეტმენის გამოსახულება. ფანებმა ეს მაშინვე აღიქვეს როგორც რობერტ პატინსონის მონაწილეობით ბეტმენი 2-ის გადაღებების სტარტი. ფორმალურად სტუდიას ჯერ არ გაუკეთებია ცალკე განცხადება ამის შესახებ, მაგრამ შიდა მონაცემებით სიკველის წარმოება მართლაც უნდა დაწყებულიყო მაისის მეორე ნახევარში. ამასთან, ფილმის სცენარი ინსაიდერების ინფორმაციით ჯერ კიდევ 2025 წლის ზაფხულში დასრულდა, ასე რომ მოსამზადებელი ეტაპი დიდი ხანია დასრულდა და რჩებოდა მხოლოდ კონკრეტული მომენტების შეთანხმება DC-ის ხელმძღვანელობასთან. გაგრძელება განვითარდება პირველი ნაწილიდან სულ რამდენიმე კვირაში, გოთემში აი საშობაო პერიოდი იქნება. ფილმის ატმოსფერა აღწერილობის მიხედვით გახდება კიდევ უფრო.